ვიდეოში და ვინც წინა ვიდეოს უყურეთ, გეცოდებათ აქ რა გვინდა ჩვენი უმშვენიერესი Lamborghini და წინა ვიდეოს ვინც უყურეთ, ისიც გეცნობათ, რომ CG დაიწვა და ნუ ამ წუთას ალბათ ჩემი აზრით სიკვდილს ებრძოლება. თუ სიცოცხლეს, არ ვიცი როგორც არის რა. თუმცა თუ გინდათ რომ CG გადარჩეს, აუცილებლად ავიყვანოთ ეს ვიდეო ეხლავე 10,000 ლაიქს და დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს, ავიდეთ 400,000 გამომწერზე. და სანამ CG სამოტყოფოშია, მანამდე მე გადავწყვიტე რომ დრო მეხილთა და ჩამოსულიყავი კონსოლზე, რომელიც ჯერ კიდევ შესასწავლი გვაქვს. ამიტომ, ოკეი, ჩავჯდეთ ეხლა ჩვენს უმშვენიერეს დაბრუნილ Lamborghini-ში და შევუდგეთ ეხლა კონსოლის დათვალიერებას და დღეს ნუ ქალაქშიც მომიწევს ჩასვლა რა. ეს კუნძული უნდა ავიღო, ანუ არ მაინტერესებს სანამ CG გაცოცხლდება, კი არა და გამოკეთდება, მანამდე ამ კუნძულს მივხედავ და კაი, ესე იგი იქ დაცვა დგას და იქ უკვე ვიცით შიგნით რაც არის და ერთადერთი გზა რომ ამ კუნძულის ბოლოში გავიდეთ, გადის ამ გზაზე, რომელიც დაცვებით არის გარშემორტყმული. გავაჩეროთ ჩვენი ლამბო აქ და აქედან ერთი აბა ჩუმად ამოვიდეთ და მაინც ეხლა სნაიპერით დავზეროთ იქეთ რა ხდება. ნუ ეხლა ჩვენ ტექნიკა არ გვიჭირს რა თქმა უნდა. აქედან ჯერჯერობით არავინ არ ჩანს და აქედან ვისხედავთ. ერთი დაცვა, ორი საგუშაგოებზე რომლებიც ვერ გვხედავენ. წამოვიდეთ ესე და იმედი მაქვს აქ დათვი ან ლომი არ შემჭამს, იმიტომ რომ რა ვიცი ისეთი ჯუნგლების ხმა ისმის. იქით ვინ არის? აქეთაც არავინ. ნენელა აქეთ აქაურობას მიუახლოვდეთ და თან ყველაზე ცუდი რაც არის იქით შემოღობილი არის მართუხლართებით, ანუ ვერანაირად ვერ გადავალთ. კაი, აი ამან არ დაგვინახოს აქ. აუ, მეთქი ვენახი არის აქ ყურძენი და მეთქი აქ რა მოგიყვანა შედავლოცვილო. კი, წამოვიდეთ აქ ჯერჯერობით ვერ გვხედავენ და იმან ბინოკლით მაინც არ დაგვინახოს ყოველ შემთხვევაში. აქეთ რა ხდება? აქეთაც არაფერი. ნუ გიგისთან ერთად რომ მივედით იქით ესენი არიან რა. ხო, კაცშვილი არ ჩანს აქეთ. მეთქი ორი კაცი ყავს მოსახსნელი ხო მარტო. კამერები. აი მოკლედ აქ რო შევალთ უეჭველი მაგის მერე დაგვიწყებენ ძებნას რა. კაი, იქით ზევით. აი ნახე. მთლიანი ტერიტორია არის მართულხლართებით შემოღობილი. ანუ აქ თუ არ შევედით ამ საგუშაგოზე იქით გასვლის, იმენა შანსი არ არსებობს და ტელეფონიც არ იჭერს ეხლა პრინციპში აქედან სიჯეს რო დაურეკო ჯანდაბას, ეხლა მანქანით უნდა მივუახლოვდე მაგათ როგორღაც. იქ რო დამიწყებენ რაღაც საუბარს, ეგ რომ მანქანიდან გადმოვალ და დავუშვებ რა. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5-ში არის ჩვენი და ერთ წამი. ვახ შენი! უფასო სკინი ხო არ უნდა აქვს ვინმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღზარაში მიმდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომო კოდით ამიგოს არქო და მიიღოთ პლუს ერთი კეისი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მიმდებარე ლინკ. კაი, დავბრუნდით ჩვენ ჩვენს მანქანაში. Black Mamba ამ კონსოლს დაიპყრობს ბიჭო სიჯის გამოკეთება და სხვათა შორის დღეს ფასდაკლება არის Black Mambის მერჩზე და ვისაც შეძენა გსურთ აუცილებლად შეიძენეთ და მოასწარეთ, იმიტომ რომ ორშაბათს კვლავ ძველებური ფასები დაბრუნდება და დღეს და ხვალ შანსი გაქვთ რომ ფასდაკლებით შეიძინოთ ჩვენი მერჩი, რომელიც ყველას ესე ძალიან მოგწონთ და თითოეული მერჩის მფლობელი არის Black Mambელი. კაი, უკვე შეგვემჩნევდნენ ისინი აშკარად, თან უსხო მანქანა რო არის. უეჭველი ყურადღებას მივიქცევდით და ეგ არის. всё. გაიჭირე მოძრაობა. დავუხორე თამაში არ ვერ გავუღო. აა ერთი წამი უფროსთან მივდივარტო? ვინ უფროსთან აბა ერთი მითხარი. საიდან ეს მანქანა საიდან ჩამოიყვანე აქა? უფროსმა ჩამომიყვანატო, ეხა ეს მე ვინ ჩამოიყვანა ამ კუნძულზე, თავი რამეს ხო არ მიარტყი. რაც ის გადაიცით აბა ერთი. ეხა უფროსს უნდა შეაწუხოთ ბიჭო ამის გამო, ხო იცით რო გაბრაზდება არა? პრინციპში განებით თავი. ამ მანქანას პრინციპში აქ ვინ ჩამოიყვანა მის მაგარი ვარ. შედი შედი ძმა, ბოდიში არ უთხრა უფროსს რა. არ არის ძმაო პრობლემა არა, ესეც ესე შევედით. იქიდან გაგვიღო იმან კარი და აქ ხატაო ბიჭო სად ჩემოვედით ეხლა და ჩვენ თუ ვანალიზებთ ეხლა მაგას, მოდი აქ ჩამოვიდეთ დაბლა. აქ რა ხდება? აქეთაც რაღაც საგუშაგოები. ბიჭო მეღადავებ ეხლა სად ჩემოვედითო? ბიჭო რა მხელა მაპია დიდის ფიცალ არ აქ როგორ გინდა აქაურობა დაათვალიერო და ერთ წამი აქ რა აქვთო? მაინც იარაღი ახლო მექნება. ამათ შეხედე დიდას ფიცავარ. ესკობარის კუნძულია ბიჭო მგონი, ან კიდე ის ავგუსტინე კი არა, ესკობარი ქვია მაგას და პლასტიკური ოპერაცია აქ მგონი გაკეთებული, აზი ხარ? ავიღოთ აქ იარაღი ყოველ შემთხვევისთვის. აქ წამოვიდეთ. არა, აქ არაფერი. არც აქ. აქ ეს ტერიტორიები კიდე დაკეტილია. ოკეი, ზევით იმ საგუშაგოზე არავინ არ არის, არა, არა. მეღადავებ ბიჭო, იმენა ესკობარის კუნძული გავჩნდეთ, ოღონდ განსხვავება ესაა, რომ ესკობარი არ ქვია მას, ანუ პაბლო ავგუსტინია მგონი, რა ვიცი რას გაიგებ. ჩავჯდეთ, მთავარია აი მაგათი სახლი სად არის ეგ, ოპა, იქ კიდე საგუშაგო, ეგ ყველგან საგუშაგოებია და ყურძენი ხატაობ? კაი, წავედით ზევით. ანუ თემა რა არის, იცი, ანუ მაგის სახლთან არ უნდა შეგვამჩნიონ ამ მანქანით, იმიტომ რომ მაგის სახლთან თუ ამ მანქანით შეგვამჩნიეს, ესე იგი დაგვერხა იქ ვერავის ვეღარ მოვატყუებთ. აქ იარაღის საწვრთნელი ბაზა, აქ რა არის? ზეითუნის ზეთი კი არა და ის ზეთისხილის პლანტაციები ღადაობ რამდენია და ოპა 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 გავიჩერდე თვითონ უფროსმა დაგვიქირავა. გამარჯობა გამარჯობა აბა რა უშვებით? აუ დაგვკრიბეთ უფროსო მოკლედ. ვინ ხარ? ანუ ჩვენ ბოსმა დამიქირავა რა ავგუსტინმა. ავგუსტინმა? ვერ ხედავ ბიჭო მანქანას ეწამე რამდენ კითხვას ოტო? ცოტა ხო ხდება ეხლა ამათ უნდა მივაწვეთ იქეთ რა. იმიტომ რომ ჩათვალეთ რომ ერთი დღე გვაქვს ეხლა ჩვენ რვა და იმიტომ რომ ანუ ვიღაცა ინას უეჭველი მიიტანს იმასთან რომ ვიღაცა ეს ტიპი დადის მწვანე ლამბორჯინისთან მე დაგვერხება ძებნას გამოცხადებს.